დაბალი ხარისხის გულიანია ისედაც ეს გასაღებები რაც არის. საკეთო. ეს არის ზუსტი ზომა. თან საპოხი მასალა გაუკეთეთ და მარტო სახელურის ჩამოწევითაც გაიღება დახმარება, არ დაჭირდება საერთოდ გასაღების გადატრიალებას, ენა რო გაიღოს მაგ შემთხვევაში, ანუ სახელურითაც გაიღება და გასაღებითაც გაიღება. ორივენაირად. აბა თქვენ თვითონვე შეამოწმოთ, დაკეტეთ, გააღეთ. კი, აღარ ჭირდება ეს და ხო. დაქაჩვა და ამას ასე ჭირდებოდა, უნდა დაქაჩვა ორივე მხარეს, ანუ გასაღები და სახელური ერთად უნდა ჩამოგეწო. ჩამომეწია. ხო და ეს აღარ ჭირდება მოკლედ. გარედანაც ცადეთ, დაკეტეთ, გააღეთ. ვაიმე, კაი. კარგი გამოვიდა, ხო? კი, ძალიან კარგი. კი, ხუთი გასაღები აქვს. ხუთივე აქ არის და ისეთი გასაღებებია, რომ საქართველოში კოპირებას ვერავინ ვერ გაუკეთებს, ანუ მაღალი ხარისხის გასაღებებია. დიდი მადლობა..